მოგესალმებით, მე ვარ ლევანი მასწავლებელი და ამ ვიდეოში განვიხილოთ სახატავი პროგრამა Paint-ის კიდევ ერთი დაასრულე ნახატის დავალება. ეს არის სახატავი პროგრამა Paint-ი, რაც უკვე ვიცით, თუ არა გაქვთ ჩვენი წინა ვიდეოები ნანახი, მაშინ გირჩევთ რომ ჯერ უყუროთ ჩვენ წინა ვიდეოებს და ახლა კიდევ ერთხელ განვიხილოთ თუ რას ნიშნავს დაასრულე ნახატი. გავხსნათ ბრაუზერი, ანუ ინტერნეტში შევდივართ და აქ ვწერთ Drawing for Kids by MS Paint. დავაწკაპუნებთ Enter-ს და მოვძებნით ამ სურათებს. აქ გადავდივართ სურათებში, პიქჩერებში და აქ რომელი სურათიც გვსურს, ის ამოვირჩიოთ. შეგვიძლიათ გავხსნათ რომელიმე ფოტო და მსგავსი ფოტოები შეგვიძლია ამოვარჩიოთ ქვევით შემოთავაზებული ფოტოებიდან. Nu mă gândesc atât pot ia vigotez, ca va dito, ta va gilot mouse, smart scene, relax, ta ca dit de baie spot, ta și cu zile pierda pe rac, ta va copiro, ta nu ta va cert mouse, smart scene, relax, ta nu cam o viza hept contextul menus, ta și am dec mi sept copy image, ta nu ta va copiro, ta să podo. Și am dec au snat painty, ta ac ciao sat, se da mart scene cu trei mi divart, paste, ta va zbebi ta, e spot, o cu ceaci de bag. Შემდეგ რა თქმა უნდა თქვენ შეხედეთ რომ ეს ფოტო ჩაჭდა ძალიან დიდი ზომის, ამიტომ უნდა მივიდეთ რომელიმე კუთხეში, მოვკიდოთ კუთხეს ხელი, როდესაც მაუსის ის არის გადაიქცევა დიაგონალზე მიმართულ ისრად, დავაჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს და ჩამოვწევთ ქვევით და ეს ფოტო ასე დაპატარავდება. Ну, თოდნამ შეგვიძლია გავშალოთ განზე და ამ ზომაზე დავაფიქსიროთ ახლა ჩვენი ნახატი. Ამისათვის უნდა გადავიდეთ მაუსის ის არი, გადავიტანოთ ფოტოს მარჯვნივ, დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს და დაფიქსირდება. ეს ფოტო რომ ჩავსვით, Paint-ის სახატავი ბურცელი გაგვიდით და ამიტომ აუცილებლად უნდა მივიდეთ ქვევით და ეს სახატავი ბურცელი დავაპატარაოთ, რომ მოირგოს ზუსტად ეკრანის ზომას. შემდეგ აუცილებლად ეს ზედმეტი ნახატები უნდა მოვაშოროთ, ამისათვის შეგვიძლია Select ბრძანება ავირჩიოთ. Ქვევით გავავლოთ ასეთი ხაზი, ანუ მოვნიშნოთ ეს თეთრი ფონი და თეთრი ფონი წავიღოთ და ჩავსვათ ზევიდან. Იგივე მოქმედება გავაკეთოთ მარჯვნივ, მოვნიშნოთ, წავიღოთ აქ და ჩავსვათ აქ. Იგივე მოქმედება გავაკეთოთ ზევით, მოვნიშნოთ თეთრი ფონი წავიღოთ და გადავაჯინოთ ზევიდან. მარცხნივაც გავაკეთოთ იგივე მოქმედება, თოთნავ ჩამოვჭრათ ეს ფოტო. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უკვე დავასრულოთ ეს ნახატი. პირველ რიგში უნდა დავასრულოთ კონტურები და ნახატის დასრულება უკვე არის ჩვენს ფანტაზიაზე, თუ როგორ წარმოვიდგენთ ამ ცარიელ ფურცელზე როგორ იყოს განლაგებული, როგორ დავხატოთ ჩვენი ნახატი. პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ ფუნჯი და ფერი და საიზი, ანუ ზომა, ფუნჯის ზომა. Ну, ფუნჯი ავირჩიოთ ბრაშებიდან, ჩამოვშალოთ და ნუ ავირჩიოთ პირველი ფუნჯი. შავი ფერი უკვე ძირითად ფერში არჩეული გვაქვს და საიზებში, რომელიც დაგვჭირდება, პირველი იქნება თუ მეორე, ის უნდა ავირჩიოთ. შემდეგ მიდივართ იმ კონტურზე ზუსტად, საიდანაც უნდა გავაგრძელოთ ჩვენი კონტურის გავლება და ნახატის დასრულება და დახატვა. დავაჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს და გავავლებთ ასე ხაზს. Თუმცა ხედავთ, რომ ოდნავ მსხვილი კონტური არის. Ამისათვის ჩვენ შეგვიძლია უკან დავაბრუნოთ ეს მოქმედება და ავირჩიოთ საიზებიდან უფრო წვრილი კონტური. დავაჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს და აი ასე გავავლებთ. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ფანტაზიაზია, როგორ წავიყვანთ აქ მდინარის ქვევით, ჩამოვიყვანთ თუ უბრალოდ მარჯვნივ სადმე გავიყვანთ და მოვხრით. იგივე მოქმედებით აი აქ თუ დაუკვირდებით, აქ არის მდინარის კონტური, შეგვიძლია ლუპა ავირჩიოთ და მივაახლოვოთ ეს ადგილი, შემდეგ ავირჩიოთ ის ფანქარი და აი აქ, აი ამ ზოლზე მოყვება მდინარის კონტური. ზუსტად კიდიდან დავიწყოთ, რომ არ გაგვიფერადდეს შემდეგ ჩვენი ნახატის სხვა ადგილები, რაც არ არის გასაფერადებელი. შემდეგ დავაჭერთ მინუს და დაბრუნდება 100%-ზე ჩვენი ბურცლის ზომა. იგივე მოქმედება გავაკეთოთ ნახატის მარცხნივ, ნუ ეს მდინარე შეგვიძლია ავიყვანოთ ზევით, ან მარცხნიდან წამოვიყვანოთ, არ ვიცი ეს როგორ თქვენ ფანტაზიაზე არის რა თქმა უნდა დამოკიდებული. და შემდეგ დავასრულოთ აქ სახლი.
სახლი რომ დავასრულოთ ამისათვის, მოდი პირველ რიგში მივაახლოთ ეს სახლი, ავირჩიოთ თვალს ჩანართიდან ლუპა, მივიტანოთ ლუპა იმ ადგილზე, რისი გადიდებას გვინდა ამ შემთხვევაში სახლთან და შემდეგ თუ დაუკვირდებით, სახლის კონტურები არის მუქი შინდისფერით დახატული. ამისათვის შავი ფერი არ გამოგვადგება, ამიტომ გვჭირდება ჩვენ პიპეტკა, ანუ color picket-ი. Ai ac, unda mi vitet mouse-ის ის არის, მივიტანოთ ai ac, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, ავირჩიოთ უკვე ეს პიპეტკა და წამოვიღოთ ზუსტად იმ ადგილზე, ანუ ამ პიპეტკის წინა წვერი უნდა დავაჯინოთ ზუსტად იმ ფერზე, რა ფერის არჩევაც გვინდა. დავაჭერთ შემდეგ mouse-ის მარცხენა ხილაკს და თუ შეამჩნიეთ, აი აქ ჯაჭდა უკვე მუქი ჟინდისფერი ფერი. შემდეგ უკვე ავირჩიეთ ლაინი, ანუ სწორი ხაზი, დავაჭერთ mouse-ის მარცხენა ხილაკს და უკვე არჩეული გვაქვს ეს სწორი ხაზით დახატვა. ახლა უკვე უნდა დავხატოთ ეს ჩვენი, დავასრულოთ ეს სახლი. დავიწყოთ დახატვა სახურავიდან. მივიტანოთ სახურავის კიდესთან mouse-ის ის არის. დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, დავაჭიროთ shift-ს, რომ სწორი ხაზი გავავლოთ და ჩამოვიდეთ ქვევით, აი დიაგონალზე ზუსტად 45 გრადუსით გავავლებთ სწორ ხაზს. აუცილებლად აბუშვათ ჯერ mouse-ის მარცხენა ხილაკს და შემდეგ აუშვათ shift-ს ხელი. თუ აქ ამას ზუსტად ამის გასვრივ ვერ არ შეგვიძლია, რომ ჩამოვიტანოთ თვალით ვერ ზომავთ, ამისათვის შეგვიძლია view menu-ში გადავიდეთ, ჩავრთოთ აი ეს მეორე ბრძანება და ზუსტად ეს ხაზები და კვადრატები დაგვეხმარება, სად გავაჩეროთ ეს ჩვენი დახაზული ხაზი. შემდეგ მივიტანოთ mouse-ის ის არის აი აქ, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, დავაჭიროთ shift-ს და გავავლოთ აი ასეთი სწორი ხაზი. შემდეგ აუშვათ ჯერ mouse-ის მარცხენა ხილაკს, აუშვათ shift-ს და დაფიქსირდება უკვე ეს. იგივე მოქმედება გავაკეთოთ ქვევით. მივიტანოთ mouse-ის ის არის ამ წერტილში, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, დავაჭიროთ shift-ს, გავავლოთ სწორი ხაზი. შემდეგ აუშვათ აუცილებლად ჯერ mouse-ის მარცხენა ხილაკს და შემდეგ აუშვათ shift-ს ხელი. ეს ხაზიც რომ დავაფიქსიროთ, აუცილებლად მოვაშოროთ ეს mouse-ის ის არის ამ ფიგურას, ოდნავ გვერდით გადავიტანოთ და დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს ერთხელ ხელი და დაფიქსირდება ეს ჩვენი ხაზიც. ახლა იგივე მოქმედებით ზევიდან ქვევით გავავლეთ, დავაჭერთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, დავაჭერთ shift-ს, ჩამოვალთ ქვევით, აუშვებთ mouse-ის მარცხენა ხილაკს, აუშვებთ shift-ს და დავაფიქსირებთ ამ ნახატსაც. გვიძლია ახლა აქ დავხატოთ ფანჯარაც. ამისათვის გადავედით home menu-ში, ავირჩიეთ მართკუთხედი, ჩამოვიტანეთ აქ და უბრალოდ აქ ასე ჩავხაზეთ ეს ფანჯარა. ოდნავ გრძელი შეგვიძლია გავაკეთოთ. შემდეგ გადავიტანეთ mouse-ის ის არის გვერდით, მოშორებით ამ ფიგურიდან, დავაჭერთ mouse-ის მარცხენა ხილაკს და დაფიქსირდება ეს ჩვენი ფანჯარა. ამის შემდეგ შეგვიძლია დავბრუნდეთ უკვე საწყის პოზიციაზე, ფურცელი დავაბრუნოთ საწყის ზომაზე, დავაჭირთ მინუს ხელს და დაბრუნდება 100%-ზე. ახლა უნდა დავხატოთ ეს კონტური მდელოსა და გორაკებს შორის გამავალი კონტური და ამისათვის თუ დაუკვირდებით, აქ გვაქვს მუქი მწვანე არჩეული და ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია ავირჩიოთ ეს მუქი მწვანეს. ანუ ავირჩიოთ პირველ რიგში ლუპა, რომ მივაახლოვოთ, ერთხელ დავასკაპუნოთ mouse-ის მარცხენა ხილაკს მეორედ და უფრო კარგად გადიდდება. შემდეგ ავირჩიოთ პიპეტკა, color picket-ი. წამოვიღოთ ამ პიპეტკის წვერი იმ ფერზე ზუსტად, რა ფერის არჩევაც გვინდა, აი აქ. დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ხილაკს და აი ამ color edge-ში, ანუ ძირითად ფერში უკვე არჩეული გვაქვს ჩვენ მწვანე, მუქი მწვანე ფერი. შემდეგ შეგვიძლია დავბრუნდეთ ისევ საწყის პოზიციაზე, ფუნჯი არჩეული გვაქვს და აი ამ წერტილიდან დავიწყოთ, ასე გავავლოთ ხაზი. აუცილებლად უნდა მივიდეთ ფურცლის კიდესთან, მივიტანოთ ეს ფანქარი, რომ ფერს როდესაც ჩავასხამთ, არ გაიპაროს ეს ფერი აქედან და არ გაგვიფერადდეს მთლიანად ფურცელი. შემდეგ როგორც ჩანს აქ გორაკების კონტურები არის შავი ფერით დახატული, ავირჩიოთ შავი ფერი და დავხატოთ აქ
გორაკებინ, ანუ მივიდეთ აი ამ წერტილში და უკვე ჩვენი ფანტაზიით დავხატოთ გორაკები აი აქ. იგივე მოქმედება უნდა გავიმეოროთ მარცხნივ. პირველ რიგში გავავლოთ ეს დელოსა და გორაკებს შორის გამავალი კონტური. Მივაახლოთ ლუპი, დავირჩიოთ ლუპა, მივიდეთ იმ ადგილზე, რისი გადიდებაც გვსურს. Ავირჩიოთ პიპეტკა, ჩამოვიტანოთ პიპეტკის წვერი ზუსტად იმ ადგილზე, რა ფერის არჩევაც გვსურს. Შემდეგ დავაბრუნოთ ფურცელი საწყის პოზიციაზე, ფუნჯი არჩეული გვაქვს და დავიწყოთ უკვე ამ კონტურის დახატვა. Ну, ეს არის მდელოსა და გორაკებს შორის გამყოფი კონტური, შეგვიძლია მდელო აი აქ დავასრულოთ თითქოს არ ჩანს უკვე იქ მდინარის კალაპოტი განივი არის და მაგიტომ და შეგვიძლია აქედან შემდეგ გავაგრძელოთ დაახლოებით აი ასე აქედან. Ამის შემდეგ გავირჩიოთ შავი ფერი და უკვე დავხატოთ გორაკის კონტურები. მივიდეთ ამ გორაკის ბოლოს, კონტურის ბოლოს და დავხატეთ აი ასეთი გორაკები ჩვენ აქ. ასე. ახლა ჩვენ შეგვიძლია აქ ზეც დავხატოთ. Ну შეგვიძლია ავირჩიოთ ყვითელი ფერი, ავირჩიოთ ოვალი და თუ გვინდა რომ ზუსტად იდეალურად მრგვალი გამოგვივიდეს ეს წრე, მაშინ მაუსის მარცხენა ღილაკთან ერთად უნდა დავაჭიროთ კლავიატურის კლავიშ Shift სხელი და აი ასე გავავლოთ. დაუცილებლად ჯერ უნდა აუშვათ მაუსის მარცხენა ღილაკს, შემდეგ აუშვათ Shift-ს. თუ გვინდა რომ ეს კონტური უფრო მსხვილი იყოს, მაშინ საიზები ჩამოვშალოთ და ავირჩიოთ მეორე, მესამე, მეოთხე, რომელიც ჩვენ გვსურს იყოს ამ შემთხვევაში მეორე. ეს ფიგურა რომ დავაფიქსიროთ, დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს სადმე მოშორებით ფიგურიდან ხელი. Da, ახლა მზეს დავუხატოთ სხივები. Ამისათვის ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ მეორე ფიგურა, ეს კლაკნილი ხაზი, დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს და აირჩევა და ახლა მაქსიმალური ყურადღებით იყავით თუ როგორ უნდა დავხატოთ ეს ფიგურა. Ანუ პირველ რიგში მივიდეთ მაუსის ის არის მივიტანოთ იმ ადგილზე, საიდანაც გვინდა რომ დავიწყოთ ამ კლაკნილი ხაზის დახატვა. დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს და გავავლოთ სწორი ხაზი. Ახლა ამუშავოთ მაუსის მარცხენა ღილაკს, შემდეგ მივიტანოთ მაუსის ის არის ამ კლაკნილ ხაზზე, დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს და ოდნავ აწიეთ ზევით და მოვხარეთ, ამუშავოთ ახლა მაუსის მარცხენა ღილაკს და აუცილებლად მეორედ უნდა მივიდეთ ამ უკვე მოხრილ ხაზზე, ანუ მაუსის ის არის მივიტანოთ ამ მოხრილ ხაზზე, დავაჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს და ქვევით შეგვიძლია მოვხაროთ. Იგივე მოქმედებები გავიმეოროთ ყველგან. ეს ფიგურა უკვე ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ და იგივე მოქმედებებს ვიმეორებთ. გავხაზეთ სწორი ხაზი, აწიეთ ზევით, ჩამოწიეთ ქვევით. დავაფიქსირეთ. გავხაზეთ სწორი ხაზი, აწიეთ ზევით, ჩამოწიეთ ქვევით. დავაფიქსირეთ. შემდეგ ჩვენ უკვე შეგვიძლია გავაფერადოთ ეს მზე, ანუ ავირჩიოთ ფერის ჩასხმა და ჩავასხათ ამ წრეწირში ფერი და გაგვიფერადდება მზე. Შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უკვე გავაფერადოთ ეს ნახატი და შემდეგ დავხატოთ ეს ყვავილები. შემდეგ ვისწავლოთ ამ ყვავილების დახატვა. პირველ რიგში დავიწყოთ ცით გაფერადება, ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ ზუსტად ეს ფერი, რა ფერი ზეკსურს და ჩავასხათ ზევით ცის გასაფერადებლად და აი აქაც დაგვჭა, აქაც გავაფერადოთ. შეგვიძლია მოვშალოთ ეს უჯრები, ამისათვის view menu-ში გადავიდეთ და გავთიშოთ ეს ბრძანება, დავბრუნდეთ ისევ home menu-ში და ახლა გავაფერადოთ გორაკები. ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ გორაკის ფერი, ჩავასხათ აქ და თუ შეამჩნიეთ რომ აი აქ გაგვიფერადდა მდელოც, ეს იმიტომ მოხდა რომ აქ ქონდა ჩვენ გაწყვეტილი უფრო თვალსაჩინოებისათვის. ავირჩიოთ ლუპა, მივაახლოვოთ და აი აქ გვაქვს გაწყვეტილი ჩვენ ხაზი და ამიტომ გაფერადდა გორაკის ფერში მდელოც. დავაბრუნოთ ისე უკან, დავაბრუნოთ ერთი მოქმედებით უკან და აი აქ ეს უნდა შევავსოთ, ანუ არ უნდა იყოს აქ გაწყვეტილი. ამისათვის
უნდა გქონდეს არჩეული ზუსტად ამ კონტურის ფერი. მივაახლოვოთ. ავირჩიოთ პიპეტკა. ავირჩიოთ ეს ფერი. ავირჩიოთ ფუნჯი. დავაბრუნოთ საწყის პოზიციაზე და ამ წერტილში ჩავხატოთ ბოლომდე. Ასეთი შეცდომები თქვენთან ბევრი ხდება ხოლმე ბავშვებო პატარებთან და ამიტომ დაუკვირდით მაქსიმალურად, რომ ბოლომდე გქონდეთ მიყვანილი ეს კონტური. იგივე შეცდომას ვხედავ აქაც. მოდი ახლავე გამოვასწოროთ. ანუ ავირჩიოთ შავი ფერი, გუნჯი არჩეული გვაქვს, მოვკიდოთ აი აქ ხელი ამას და გავიტანოთ ბოლომდე. Ახლა უკვე შეგვიძლია გავაფერადოთ გორაკები. ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ გორაკის ფერი და ჩავასხათ ფერი. Ну, რა თქმა უნდა, ფერის ჩასხმაც არჩეული უნდა გქონდეს. Ჩავასხათ აქ, ჩავასხათ აქ. Იგივე მოქმედებით ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ მდელოს ფერი, ჩავასხათ აქ ფერი, აქაც ჩავასხათ ფერი და აქაც ჩავასხათ ფერი. Ახლა იგივე მოქმედებით ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ მდინარის ფერი. Anu, წამოვიღოთ პიპეტკა იმ ფერზე, რა ფერის არჩევაც გვსურს, დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს და უკვე ძირითად ფერში ჩაგვიჯდება ეს ფერი. Შემდეგ ჩავასხათ აქ ფერი და აქაც შეგვიძლია ჩავასხათ ფერი. Იგივე მოქმედებით გავაფერადოთ, მოდი, მარცხნივ, ქვედა მარცხენა კუთხეში მდელოც. Ავირჩიოთ ისევ პიპეტკა, მდელოს ფერი და აქაც ჩავასხათ. Ну, რა თქმა უნდა, აკვავილები უნდა დავასრულოთ, ასე არ უნდა დავტოვოთ და აი აქაც ეს დასასრულებელი გვაქვს. Სახლის დახატვა შეგვიძლია დავასრულოთ აქ. Ну, ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ წითელი ფერი და აი აქ ჩავასხათ. Ავირჩიოთ ისევ პიპეტკა, ავირჩიოთ ეს ფერი და ჩავასხათ აქ. Ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ ლურჯი ფერი და ჩავასხათ აი აქ. თუ არ შეგვიძლია ასეთ პატარა ადგილზე ფერის ჩასხმა, მაშინ ლუპა ავირჩიოთ და მივაახლოვოთ ეს ადგილი მაუსის მარცხენა ღილაკზე ხელის დაწკაპუნებით. Ახლა ავირჩიოთ ფერის ჩასხმა, ჩავასხათ აქ ფერი და აქ არ გაფერათ და იმიტომ რომ ეს ნახატი არის, თვითონ შეგვიძლია აქ რამოდენიმე მოქმედებით გავაფერადოთ რამოდენიმეჯერ ფერის ჩასხმით. Შემდეგ დავაბრუნოთ ისევ საწყის პოზიციაზე ჩვენი ნახატი. თქვენ შეგიძლიათ აქ თქვენი ფანტაზიით რომ მიამატოთ სახლები, მიამატოთ ყვავილები, მიამატოთ პალმა. Ну აქ ვატყობ რომ შეგვიძლია მივაახლოვოთ და აქ ვატყობ რომ აქ გვაქვს ნაცრისფერი ფერი. ამისათვის ჩვენ შეგვიძლია ვირჩიოთ select ბრძანება, მაგრამ უნდა ჩამოვშალოთ ეს select ბრძანება და transfer selection-ი გავუთიშოთ. Მოვნიშნოთ ეს, წამოვიღოთ ეს ლურჯი ფონი და გადავატაროთ, დავსვათ ამ ნაცრისფერ ზოლზე. აი ასე. Და ეს რა თქმა უნდა გავაფერადოთ. Ну, ავირჩიოთ პიპეტკა, ავირჩიოთ ფერი და აი აქ ჩავასხათ ფერი. Შემდეგ დავბრუნდეთ ისევ საწყის პოზიციაზე და ახლა ვისწავლოთ როგორ უნდა დავხატოთ ეს ყვავილები. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დავუხატოთ ღეროები ყვავილებს. ამისათვის უნდა ავირჩიოთ ზუსტად იგივე ფერი, როგორც ყოველთვის პიპეტკას ვირჩევთ. მოგვაქვს პიპეტკა ზუსტად ამ ფერზე, რა ფერის არჩევაც გვსურს. Ну, რა თქმა უნდა, ესეც შეგვიძლია მივაახლოვოთ აქ. თითქოს ძალიან მუქი მწვანე ჩაჯდა, თითქმის შავი. მივაახლოვოთ. ავირჩიოთ ისევ პიპეტკა და ოდნავ ღია მწვანესთან დავსვათ. დავაბრუნოთ საწყის პოზიციაზე. Შემდეგ ბრაშები ჩამოვშალოთ და ავირჩიოთ მეორე ბრაში. და აი აქ უკვე უნდა დავხატოთ აი ასეთი ფიგურები. Ну, შეგვიძლია საიზებიდან უფრო წვრილი ავირჩიოთ, რომ უფრო ლამაზი გამოჩნდეს ჩვენი ყვავილები და რა თქმა უნდა, ეს ცოტა დროს მოითხოვს, რომ თითოეული ღერო დააგრძელო. მაქსიმალურად ბევრი უნდა გავაკეთოთ, რომ არ შეეტყოს, რომ აქ იყო გამყოფი ზოლი. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უკვე ყვავილებით დავუხატოთ.
Nu avertiot zustat aset peri, an șeguțile sva peri scoavlebiți cavachetot, nu avertiot acțiteli perida, aset cavileps rogor vachetept, ceamușalot prașebi, da avertiot ai pirvel stricon și bolo, ai sahepavi romaris, ai es brțaneba. Nu radcmaul da es zomaze unda condestar enebuli. Am gândit că zomazeți cu acest act enevolui, magram și gutile sa ze biciamu și alu tău frutiti mi uti tot. Da, la virtut cu teleperi. Anu, unda da va girot, ma usi smart schele hilex heli, da uce va ușet, uce tava scapune tava ușet, tava scapune tava ușet, tava scapune tava ușet. Ai aseti cuvintele cam cuvintele ce fain ac. Da, acela unda dava surulot ai es adgili. Am isat vis prashe bici amoshalota avirciot meore strikonship irveli pungi. Saize bida rad cuvam da avirciot velaze atara velaze cvrili conturi. Da, ac dava surulot ucve es ceveni nahati da vizcot marjvni dar marcrim dava cert ma osis marcrim relax da iase cavavlept khazebs. Nu igive mokmedebat ce guclia kats cavaketot marcrim dar marjvni marjvni dar marcrim. Acvașe mi-ți legați alături strâm și guți le-am egalitat. Es nahat i tava copi rot da chavsvat ak. Am isat vis select prtane ba avirciot. Movnișnot anu mivit anot mausis si sari imat gilze. Zai danat srula ce guți le ba am nahat is movnișnot tava girot mausis marțkana gilex. Kavavlot ai ase. Cvet ili khazi, magram arunda kadavidet anam dinarezi an sahlze, shemdeg davajirot copies, dava copiret es nahati da pastes, da yak chagvich da es nahati, shemdeg mouse-ის ის არის რომ გადაიქცევა 4-ვე მხარეს მიმართული ისრად, მაშინ შეგვიძლია უკვე წამოვიღოთ ეს ნახატი, დავაჭერთ mouse-ის მარცხენა ღილაკს და წამოვიღებთ და სადმე ჩვენთვის სასურველ ადგილზე ჩავსვამთ აი ამ ყვავილს. Თქვენ თუ დაუკვირდებით, აქ ჩვენ დარჩენილი გვაქვს მდელოსა და გორაკს შორის გამყოფი ბალახი, ანუ აქ რომ არის დახატული და ზუსტად იგივე მოქმედებით, როგორც დავხატეთ ჩვენ ეს ყვავილები, იგივე ფუნჯით, ანუ ავირჩიოთ ეს მეორე საიზებიდან ავირჩიოთ ყველაზე წვრილი და ასე პატარ-პატარა, სულ პატარ-პატარა ბალახი დავხატოთ აქ. Ოღონდ ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს და მე ახლა ამისთვის დროს არ დავკარგავ. Ეს იყო ჩვენი ნახატი, დავასრულეთ ნახატი. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ თქვენი ფანტაზია და უფრო გამრავალფეროვნოთ ნახატი, მაგრამ მე ძირითადად აგიხსენით თუ როგორ ხდება და რა მოქმედებების შესრულება შეგვიძლია პროგრამა Paint-ში. ახლა განვიხილოთ კიდევ ერთხელ თუ როგორ შევინახოთ ჩვენი ნამუშევარი. მივდივართ ზედა მარცხენა კუთხეში ფაილთან, დავაწყაპონებთ ფაილს. Ai ac, შემდეგ აუცილებლად save as ქართულ ენაზე თუ გაქვთ კომპიუტერი მაშინ შენახვა როგორც დააწყაპონებთ მაგას, ამოაგდებს ასეთ ფანჯარას და ამ ფანჯარაში მარცხნივ უნდა მიუთითოთ ის ადგილი თუ სად გსურთ თქვენი ნამუშევრების შენახვა. Desktop-ი იქნება, ეს დოკუმენტები იქნება, დაუნლოდები, ფიქჩერები თუ ასე შემდეგ. Ну, გირჩევთ რომ ეს Paint-ში დახატული ნახატები შეინახოთ ფიქჩერებში, ანუ სურათებში, რადგან სურათი სახით ინახავს პროგრამა Paint-ი. Და კიდევ ერთი რჩევა, რომ desktop-ზე რაც უფრო ნაკლები საქაღალდე და ფაილი გექნებათ, მით უფრო უკეთესი არის კომპიუტერისათვის. Ამ შემთხვევაში ჩვენ ავირჩიოთ desktop-ი file name-ში. შეგვიძლია დავარქვათ სახელი ჩვენ files, ჩვენ ნახატს, ჩვენ ნამუშევარს. Ну, შეგვიძლია პირობითად შეგვიძლია თქვენი სახელი და გვარი დაარქვათ, ან უბრალოდ ნახატი რა თემაზედაც გაქვთ დახატული ის. Ну, მაგალითად ამას დავარქვათ საფხული. Რა თქმა უნდა, ქართული შრიფტით.
და შემდეგ აუცილებლად უნდა დავაჭიროთ save ბრძანებას. Ჩვენი ნამუშევარი შენახული არის უკვე და შეგვიძლია გავხსნათ და ვიხილოთ ნებისმიერ დროს, როდესაც ჩვენ მოგვესურვება. Თუ რამე კითხვები გექნებათ პეინთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მომწეროთ, დატოვოთ კომენტარი.